დღეს საერთაშორისო მედიის ყურადღების ფოკუსია ვოლოდიმირ ზელენსკის ვიზიტი შეერთებულ შტატებში. ეს არის მისი მესამე ვიზიტი ომის დაწყების შემდეგ. საერთაშორისო მედია სვამს კითხვას, შეცვლის კი ვითარებას ზელენსკის ჯადოსნური საკომუნიკაციო უნარები. რა იქნება ბაიდენთან შეხვედრაზე, რა იქნება მისი პირისპირ შეხვედრებისას, რადგან ონლაინ ჩართვა სენატში ერთხელ უკვე ჩაიშალა. პრეზიდენტის მთავარი შეხვედრები წინ არის, მანამდე კი ზელენსკის უკვე მოუსმინეს ამერიკის თავდაცვის ეროვნულ უნივერსიტეტში. შეკრებილები ტაშით შეხვდნენ პრეზიდენტს, რომელსაც ეცვა ომის უცვლელი ხაკისფერი უნიფორმა, წარწერით „მე უკრაინელი ვარ“. მთელი მსოფლიო გვიყურებს, დააკვირდება თუ რა ბეთ. Thank you very much. Thank you very much. Slava Ukraini. რა იყო უკრაინის ლიდერის მთავარი სათქმელი, რომ პუტინი იბრძვის არა მხოლოდ ბრძოლის ველზე, რომ მას დიდი საინფორმაციო ფრონტი აქვს გაშლილი დასავლეთში უკრაინის წინააღმდეგ საკუთარი მიზნების მისაღწევად. მან თქვა ისიც, რომ რუსეთს აქვს ეფექტიანი იარაღი ამ ბრძოლაში, ეს არის პროპაგანდა და დეზინფორმაცია, ამიტომ კიდევ ერთხელ უნდა გვესმოდეს, რომ ეს ომი გეოგრაფიის მიღმაა და ეს არის ომი თავისუფლებასა და დიქტატურას შორის. ზელენსკიმ თქვა ისიც, რომ უკრაინა მხოლოდ ერთი საფეხურია გზაზე, რომელზეც რუსეთი მიდის ძველი იმპერიის მსგავსად, რომელიც გარდაიცვალა 1999 წელს. კონგრესის ყოყმანი კი შთააგონებს მხოლოდ და მხოლოდ პუტინს. ასეთი იყო ერთ-ერთი მთავარი სლოგანი, რომელიც აღმოჩნდა საერთაშორისო მედიის ჰედლაინებში. მთელი მსოფლიო გვიყურებს, დააკვირდება თუ რა ბედი ეწევა სხვა თავისუფალერებს. იცხოვრებენ ისინი თავისუფლად თუ დაიმორჩილებენ? უკრაინა არ დანებებულა და არც დანებდება. ვიცით რა უნდა გავაკეთოთ და თქვენ შეგიძლიათ უკრაინის იმედი გქონდეთ. და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ შეგვიძლია თქვენი იმედიც გქონდეს. როდესაც თავისუფალი სამყარო ყოყმანობს, სწორედ მაშინ ზეიმობენ დიქტატორები და ყველაზე საშიში ამბიციების განხორციელების იმედი აქვთ. პრეზიდენტ სიტყვა აპლოდისმენტებით შეაწყვეტინეს, როცა ის ამბობდა, რომ ამერიკულ ბრეგლებს ჰაიმარსებს 155 მმ კალიბრის არტილერია შეუძლია ევროპაში ჩიასრულოს სამუშაო გლობალური თავისუფლებისთვის. და შემოყვა ფრაზასაც, შეგძლიათ უკრაინის იმედი გქონდეთ და ვიმედოვნებთ, შეგვეძლება თქვენი იმედი გქონდეს ჩვენ. შეხვედრაზე სიტყვით ასევე გამოვიდა თავდაცვის მდივანი ლოიდ ოსტინი, რომელმაც თქვა, რომ პუტინის ილუზიებს დღეს საფუძველი არ აქვს. We must all decide. ყველამ უნდა გადავწყვიტოთ, სად ვდგავართ. ჩვენი მტკიცე გადაწყვეტილებაა დავეხმაროთ უკრაინას ტერიტორიისა და მოქალაქეების დაცვაში. მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი შევაკავოთ რუსეთის შემდგომი აგრესიისგან, მათ შორის ჩვენი ნატოს მოკავშირეების წინააღმდეგ, და ვაჩვენოთ მსოფლიოს, რომ ამერიკა არ დაიხევს უკან დაიცვას თავისუფლება. დანაშაულის და იზოლაციის მიუხედავად, პუტინს მაინც სჯერა, რომ მას შეუძლია გაძლოს უფრო დიდ ხანს, ვიდრე უკრაინა და ამერიკა, მაგრამ ის ცდება. ზელენსკის ვიზიტი ვაშინგტონში მწვავე პოლიტიკურ დაპირისპირებას ემთხვევა, როდესაც ბაიდენის ადმინისტრაცია და კონგრესში მისი ოპონენტი რესპუბლიკელები ვერთან ხვდებიან უკრაინისთვის დახმარების ახალი პაკეტის დამტკიცებაზე. შეგახსენებთ, ადმინისტრაცია კონგრესს 106 მილიარდს თხოვდა, მათ შორის 61 მილიარდზე მეც უკრაინისთვის, 14 მილიარდზე მეც ისრაელისთვის. ბაიდენმა კი ეს ორი საკითხი ერთმანეთს მიაბარათა, ორპარტიული მხარდაჭერის ალბათობა გაეზარდა, ამ ყველაფერ შემდეგ დაემატა ტაივანისთვის სამხედრო დახმარება, ამერიკის საზღვრის დაცვის თანხაც. მოკლედ, თეთრი სახლიდან კონგრესს უკრაინის თემაზე პირდაპირ უთხრეს, რომ იწურება დრო და იწურება ფული, რადგან არ არსებობს ჯადოსნური სკივრი უსასრულო დახმარებისთვის. და ის რომ ასია, ამას აჩვენებს რიცხვებიც. უკრაინისთვის სამხედრო დახმარება 2022 წლის იანვრის შემდეგ არის ისტორიულ მინიმუმზე ჩამოსული. 2023 წლის აგვისტო-ოქტომბერში დასავლეთის ქვეყნებიდან უკრაინისთვის დაპირებული დახმარების მოცულობა მიაღწია ყველაზე დაბალ დონეს. 22 წლის იანვრიდან ვითვლით, ეს დახმარება გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თითქმის 90%-ით არის შემცირებული. ეს არის კილის მსოფლიო ეკონომიკის ინსტიტუტის ჩატარებული კვლევა, რომელიც ევროპეისკაი პრავდამ გამოაქვეყნა დეტალურად. დღეს სამხედრო დახმარების მხრივ უკრაინის აქტიური დონორები არიან გერმანია, ფინეთი, ირლანდია, ხორვატია, ლიტვა, ლუქსემბურგი, ნიდერლანდი, ნორვეგია, შვედეთი და შვეიცარია, ასევე კანადა და გაერთიანებული სამეფო.
შეერთებული შტატები კი რჩება სამხედრო დახმარების ყველაზე დიდ დონორად, დაახლოებით 54 მილიარდი ევრო, თუმცა სწრაფად ეწევა გერმანიაც. საერთო მოცულობა მისი დახმარების 17 მილიარდ ევროზე მეტია. 6 დეკემბერს შეერთებულმა შტატებმა გამოაცხადა, რომ უკრაინას გაუწევს კიდევ 175 მილიონი დოლარი სამხედრო დახმარებას. ენტონი ბლინკენი ამბობდა, რომ თუ დამატებითი დაფინანსების საკითხს კონგრესი არ გადაწყვეტს, მაშინ ეს იქნება დახმარების ერთ-ერთი ბოლო პაკეტი. ვიდრე სამხედრო დახმარებაზე პასუხს პრეზიდენტი მიიღებს, ზელენსკი უკვე შეხვდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის ხელმძღვანელებს. შეხვედრის წინ გავიგეთ, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა უკრაინას დაუმტკიცა კიდევ 900 მილიონი დოლარის ტრანში 4-წლიანი საკრედიტო პროგრამიდან. საერთო მოცულობა ამ პროგრამის არის 15 მილიარდზე მეტი. იყო შეხვედრა სამხედრო სამრეწველო კომპანიების წარმომადგენლებთან, როგორც გითხარით, წინ არის შეხვედრა ბაიდენთან, ასევე წინ არის შეხვედრა წარმომადგენელთა პალატის რესპუბლიკელ სპიკერთან მაიკ ჯონსონთან. ის არის უკრაინისთვის დახმარების გაწევის ერთ-ერთი მთავარი მოწინააღმდეგე. რადიკალი რესპუბლიკელების პოზიცია დაახლოებით არის ასეთი: ზელენსკი გთხოვს, ვიდარდოთ უკრაინის საზღვრებზე, მაშინ როცა ჩვენი საზღვრები არის დაუცველი. რესპუბლიკელები დახმარების პაკეტზე დათანხმების სანაცვლოდ ითხოვენ, რომ ამერიკა-მექსიკის საზღვარზე უსაფრთხოების ზომები უფრო გამკაცრდეს, არაკანონიერი მიგრაციის წინააღმდეგ უფრო მკაცრი ზომები იქნას მიღებული. ბაიდენის ადმინისტრაცია კი მზად არის წავიდეს გარკვეულ კომპრომისზე, ოღონდ გადაწყვეტილების მიღება უნდა მოესწროს საშობაო არდადეგებამდე. საინტერესოა, რომ ვაშინგტონში ზელენსკის პარალელურად იმყოფება ვიქტორ ორბანიც, უკრაინისთვის დახმარების გაწევის ერთ-ერთი მთავარი მოწინააღმდეგე, ისიც გამართავს შეხვედრებს რესპუბლიკური პარტიის წევრებთან. დავახსენოთ ზელენსკის და ორბანის შეხვედრის ბოლო კადრები არგენტინიდან. ეს არის შემთხვევა, როცა ჟესტების ენაც ბევრს ამბობს დიალოგის ტონსა და შინაარსს. უკრაინა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან აცილებს. ჯერ არაფერი აჩვენებს, რომ ორბანი ევროპასთან პოლიტიკური ვაჭრობით უკვე მაყოფილია და ის პოზიციას შეცვლის. მიდგომა არ შეცვლილა არც ორი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვედრის შემდეგ. დმიტრო კულება და პიტერ სიარტო პირველად შეხვდნენ ერთმანეთს ბრიუსელში. ეს იყო პირველი შეხვედრა უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ. მოგვეცით დრო, ასეთი იყო კულებას განცხადება ამ შეხვედრის დასრულებისას. მესმის, რომ ყველა ელოდება პასუხს. კი თუ არა, მოგვეცით ცოტა დრო. ახლა მე მოვახსენე პრეზიდენტ ზელენსკის. პიტერი ანგარიშ ჩააბარებს თავის პრემიერ-მინისტრს. მანამდე ერთი გზამდილი მინდა გავაჟღერო. მე მკაფიოდ უთხარი პიტერს. ჩვენ გვაქვს საერთო მომავალი ევროპაში და იქ რა შეიძლება მალე უნდა მივიდეთ ერთად. უნგრეთის სავარაუდო ვეტო მხოლოდ უკრაინას რომ არ დააზარალებს, ამაზე სხვა ევროპელი ლიდერებიც ფაქტობრივად ღიად საუბრობენ. რიკარდ იოზუაკი კი წერს, რომ მაგალითად ბალტიის ქვეყნების პოზიცია, თუ ჩაფლავდება უკრაინა, მაშინ უნდა ჩაფლავდეს ყველა, მათ შორის მოლდოვაც, მათ შორის საქართველოც. მიუხედავად ასეთი განწყობებისა, თბილისში ორბანის ულტიმატუმს მოჩვენებითი ან მართლაც ოლიმპიური სიმშვიდით ხვდებიან და ამბობენ, რომ რაც ახლა ხდება ბრიუსელში, ეს ეხება მხოლოდ უკრაინას. არგენტინაში ჩასვლა ჩვენ არ გვჭირდება, ყველაფერი დალაგებული გვაქვს, ასე უპასუხა კითხვას ორბანზე მამოკამდინარეძემ და ეს არის ქრესტომათიული ფრაზა ოცნების პოზიციის აღსაწერად. იმასაც კი ვისმენთ ამ დღეების განმავლობაში, რომ ორბანთან ჩავიდნენ არგენტინაში და ჩვენას ვაკეთებთ. ჩვენ არგენტინაში ჩასვლა არ გვჭირდება. დალაგებული აქვს ყველაფერი და ჩვენ ორბანთან ხარდაჭერისათვის დავდივართ უნგრეთში. არათუ ჩვენი მიმართულებით შეფერხება, არამედ განსაკუთრებული ლობიზმის დონემდეც კი აყვანილი ხარდაჭერა გვაქვს ორბანის და ამ სახელმწიფოს, მთლიანად ამ სახელმწიფოს მხრიდან. ინარაზე ნაწილობრივი მართალია, ოცნების ხელმძღვანელობას არათუ სხვა კონტინენტის, არამედ ევროპის ქვეყნების დედაქალაქებიც აქტიურობით განსაკუთრებით არ შეუწუხებია. პრემიერის და პარლამენტის თავმჯდომარის ერთი წლის ვიზიტების გეოგრაფიაც აჩვენებს, უცოცავად არაჩვენებს იმას, რომ ისინი არიან იმ ქვეყნის პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც ბრიუსელისგან ელიან ახლა სტატუსზე პასუხს. მეტიც ოცნებას პრეზიდენტის ვიზიტებიც კი ეზედმეტება ევროპაში. შალვა პაპუაშვილი იყო მხოლოდ რამდენიმე დღის წინ ბრიუსელში, მას ნატო შტაბ-ბინაში ჰქონდა შეხვედრები. მოკლედ, რა გადაწყდება ვაშინგტონში, რაზე შეთანხმდებიან ბრიუსელში, რა სცვლის ახლა ამ ორ ქალაქში მიმდინარე პროცესები მსოფლიო უსაფრთხოებისთვის, დემოკრატიისთვის, უკრაინისთვის და რა თქმა უნდა საქართველოსთვის, ამ თემებზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად.